Men are gonna come along and wanna teach you things. Doesn't make them any smarter. You just let them blow by, and you go on ahead and do just what and how you feel like. Someday you're gonna be all alone. So you need to figure out how to take care of yourself. Miniserial Lazieris Gambiti Netflix's ახალი რეკორდსმენი გახდა. Show-ის პრემიერიდან 28 დღეში 62 მილიონი ნახვა მოაგროვა, რაც streaming service-ისთვის რეკორდული მაჩვენებელია და მხოლოდ 76 მილიონი ნახვით The Witcher-ს ჩამოუვარდება. გარდა ამისა, 7 ეპიზოდიანი სერიალი ტოპ-10-ში მოხვდა 92 ქვეყანაში, ხოლო 63 ქვეყანაში, მათ შორის დიდ ბრიტანეთში, არგენტინაში, ისრაელსა და სამხრეთ აფრიკაში პირველი ადგილი დაიკავა. მინისერიალის წარმატებამ აშკარად გაზარდა ინტერესი ჭადრაკის მიმართ და მაგალითად, საძიებო სისტემა Google-ში ჭადრაკის შესახებ გვერდების მოძებნის სიხშირემ 9 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია. Netflix-ის შოუს წყალობით eBay-ზე 250%-ით გაიზარდა მოთხოვნა საჭადრაკო კომპლექსზე. ასევე ორჯერ გაიზარდა Google-ში ჭადრაკთან დაკავშირებული ტერმინების მოძიების სიხშირე. Chess.com-ზე ჭადრაკის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ონლაინ სივრცესა და სოციალურ ქსელში ახალი მოთამაშეების რაოდენობა სერიალის პრემიერიდან დღემდე 5ჯერ გაიზარდა. ხოლო ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციამ განაცხადა, რომ მსოფლიო ჩემპიონატის მიმართ, რომელიც მომდევნო წელს იგეგმება, ინტერესი ისტორიულ მაქსიმუმამდეა გაზრდილი და ეს ყველაფერი ზუსტად 23 ოქტომბერს დაიწყო. Go ahead. Tell the readers of life how it feels to be a girl among all those men. I don't mind it. ლაზიერის გამპიტი 1983 წელს დაწერილ უოლტერ დევისის ბესტსელერს ეფუძნება. მინისერიალის მთავარი გმირი მოჭადრაკე ვირტუოზი ელისაბეთ ჰარმონია, რომელიც 60-იანი წლების სრულად პატრიარქალურ სპორტში წამყვანი ფიგურა ხდება. ეს სერიალი იმის ჭეშმარიტი დასტურია, თუ რამდენად კარგი სცენარისტი და რეჟისორია სკოტ ფრენკი, რომელმაც მოახერხა, რომ ჭადრაკის მატჩების მთელი დრამა და წვრილმანები ეკრანზე გაეცოცხლებინა. ამის შესახებ Netflix-ის ორიგინალური სერიების ვიცე-პრეზიდენტმა პიტერ ფრიდლენდერმა ისაუბრა. მისი თქმით, აქ ყველაფერი ნაფიქრი და გააზრებულია: კოსტიუმების დიზაინი, დაძაბული მუსიკა, სულის შემკვრელი მონტაჟი და მატჩები, რომელიც გული სამადგერებელ დრამად გადაიქცა მთელს მსოფლიოში. ეს არის კარგი გუნდის კარგი ნამუშევარი. შესაბამისად, არც შედეგმა დააყოვნა. თავად გახმაურებული რომანის გაყიდვები კი სერიალის გამოსვლის შემდეგ განსაკუთრებით გაიზარდა, თუმცა ის მკითხველის სიმცირეს ამერიკის შეერთებულ შტატებში არც მანამდე უჩიოდა. აღსანიშნავია, რომ ეკრანიზაციის მსგავსად კრიტიკოსებისა და მკითხველების დადებითი გამოხმაურება ხვდა წილად პირველ წყაროსაც, რადგან წიგნის რეიტინგი Goodreads-ზე 4.24 მიასეთია. დღეს უკვე მისი თარგმნა ქართველი მკითხველისთვისაც დაწყებულია და ის 2021 წლისთვის იქნება ხელმისაწვდომი ყველასთვის. You really are something. You know that?